პირველი კითხვით გადავალ ჩემს თანაწამყვანთან და ვეტყვი, რომ 9 საათი რა გამყოფათ ლაივში, ანუ მართლა მაინტერესებს, ანუ ესეთი attention whore-ები რანაირად ახართ. კაი, ჯავახან პირველად დაინახა 1000 კაცი რო უყურებდა და გავიგო დაიბნა და აი შენ ამხელა რეიტინგული კაცი დადიხარ, რავი, მწყემსი, გოუთი, რავი, რა სახელები აღარ მოგიფიქრეს და არც ყურადღება გაკლია, არც სითბო და არაფერი და. ბიჭო, რა არის, ვერ გავიგე. არ ვიცი, მერე რო იხსენებდი, მეც ვერ გავიხსენე, მიყვა თავისით რა, არ ვიცი. რაღაცნაირად თავისით გამოვიდა. იცი საღოლ ილია, გარდა იმისა, რომ ქართული და ესპანური, ინგლისურადაც საკმაოდ კარგად ვლაპარაკობს. რა უცნაურ რაღაცის გამო შევაქე, მაგრამ ანუ ეგეც ბევრ რაღაცაზე მეტყველებს ადამიანზე რა. ბიჭო, ხომ არა, ანუ მეტყველებს ეგეც ადამიანზე და ტიპზე ვინ არის რა, რომ ტიპს შეუძლია სამ ენაზე, იმიტომ რომ ინგლისურად ეხლა ტიპი ინგლისელი ამოვიდა შეჩემა, თუ ირლანდიელია თუ სადა, სკაუზერია ხო ინგლისელი. ინგლისელი ამოვიდა და trash talk-ი ეხლა ისეთი ის არ არის რომ Shut the fuck up. Trash talk-ზე ის არის, ხანდახან შეიძლება გაჭედო რა, ეხლა ენა სხვა I'm gonna knock you out. Trash talk-ი ცოტა რთულია, ვიცი მე, გამოცდილება მაქვს კაუნტერში. სხვა ენაზე რო იმას შვები რა, რაჯვამ ტიპს რა რთული არის რა, შეიძლება გაჭედო მომენტში და აქ ვაფშე არ ჭედავს ეს პირდაპირ ძალიან ისე საკაეფ აზრა რა და ეგ რო არაა მარტივი ეგეც. ჰა? ბოზი ხო, ის უფრო კარგად ლაპარაკობდა ინგლისურად ვიდრე ის შეჩემა მართლა სვეტში. როდის ინგლისელია და ეს კიდე ქართველი არის. ხო და რავი ხა ძალიან ეგეც ბევრ რაღაცაზე მეტყველებს რა. ხო, ყველებს დაგადებ შუბლზეო. ანუ ყველებს დაგადებ შუბლზე შეიძლება ქართულად ვერ უთხრა, ეს რა ანერვიულებულმა რა უცებ შეიძლება რაღაცა ენა დაგებნას რაღაცა ის ინგლისურად ეუბნება ინგლისელს შეჩემა ყველებს დაგადებ შუბლზეო და რატო ვერ უნდა უთხრა? ბიჭო, არ ქონია ხა ჩხუბის მომენტში ან რაღაცა კონფლიქტის მომენტში რომ ენა შეიძლება დაგებას რაღაცა და პირიქით თქვა რომ ყველებს დავიდებ სახეზე. რაში ვაშია, რატომ უნდა თქვა პირიქით შეჩემა? ანუ შეგეშალოს ნერვიულობის დროს და არა, შეგეშალოს არა. მის საფათი კი არა გერიოს ყველების შეჩემა. შეიძლება რაღაცა ვერ თქვა თქო, ვერ თქვა, ვერ თქვა. არავის მოვჭამო, ხო გახსოვს? ვინ თქვა ეგა? იმე რა ქვია, ჩვენმა თანამშრომელმა ერთად. აა, ხო. ყლე არავის მოვჭამო. ხო, მაგრამ ჩხუბის დროს არ უთქვამს, ისე თქვა პროსტო. არც ნერვიულობდა. არც ნერვიულობდა. ხო, მაგრამ ანუ ტატოს მაგარი შეფასებები აქვს. ბიჭო. ნერვიულობის დროს. კონფლიქტში როცა ხარ, ან ჩხუბში როცა ხარ, რაღაცა ხანდახან, ნახე, დედას კი შეაგინებ, მარტივი შესაგინებელია ახლა, მაგრამ რაღაცეები არის ხანდახან, რომ შეიძლება უცებ ვერ თქვა რა, ისე როგორც გინდოდა თქმა. ხო, არა, ადრენალინი რო მომატებული გვაქვს, რაღაცა ნერვიულობ რა, ახლა ნერვიულობ იმას კი არ გულისხმობ, რომ განიცდი იმას, რა ქვია, რაღაცას. ნერვიულობ რა, ნერვიულებული როცა, გაბრაზებული როცა ხარ და აქ ინგლისურად იმის ენაზე ებაზრები ტიპს და არ გეშლება არაფერი და პირიქით ძალიან ისე ილია რასაც უშვება ხალხს, მაგას ჯობია რომ ყველები დაადოს ისევ შეჩემა სახეს, იმენა სახე გაუერთიანა ყველას, რანაცემ ნაბეგ ვიყავს ყველაში. მაგარი კრივი აქვს, ძალიან მაგარი კრივი აქვს ბიჭო.